ერთ-ერთი გრემის მფლობელი კოლექტივი საქართველოსია. ჯგუფი, რომელიც თავის დროზე უიტნი ჰიუსტონთან, სტივი ვანდერთან, ელჯეროსთან და სხვა ცნობილ შემსრულებლებთან თანამშრომლობდა თბილისის ჯანსუღ კახიძის სახელობის მეორე საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალის ფარგლებში სტუმრობს. ეს უკანასკნელი წელს 25 მაისამდე გასტანს და მსმენელს 5 კონცერტს შესთავაზებს. ფესტივალი მთავრობის პროექტის ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში ტარდება. Шаршан დაფუძნდა ეს ფესტივალი და Шаршан Manhattan Transfer-მა გახსნა, ზუსტად 12 მაისი იყო. ამიტომ იმათანაც IMTP-ის თანამშრომლობა იყო და ეს შემთხვევითი არ არის, ითვლება რომ თეთრკანიან ჯგუფებში Manhattan-ი მაინც ლიდერის პოზიციაზეა და შავკანიან მუსიკოსებში TXX. რაღაც ოცნებად ჰქონდა ჩვენ რომ ჩამოგვეყვანა ისინი და როგორც მინიმუმ თბილისში არიან და გუშინ რეპეტიცია გავიარე. დღეს გვაქვს კონცერტი და იმედი გვაქვს რომ ძალიან წარმატებული კონცერტი იქნება. ღონისძიებას პირველი ვეთყიდან უდგას გვერდში კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო. მეორე ფესტივალს კი თბილისის მერიაც შეუერთდა. ჩემთვის განსაკუთრებულად საინტერესო და მნიშვნელოვანი გახლავთ სწორედ ის, რომ ერთობლივი პროექტი არის და არა ერთი ამ ფესტივალის განმავლობაში უცხოელი ვარსკვლავების და ქართველი არტისტების, ამ შემთხვევაში სიმფონიური თბილისის სიმფონიური ორკესტრის, სადაც არტისტებს შეუძლიათ ერთმანეთს თავის შემოქმედებითი გამოცდილება გაუზიარონ, თავისი გამოცდილებისთვის, პროფესიული უნარჩვევების ამაღლებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. თბილისის მერია წელს შემოუერთდა ჯანსუღ კახიძის სახელობის მეორე სამუსიკო ფესტივალს. ეს არის ძალიან საინტერესო ფესტივალი იმ გაგებით, რომ არ არის კონკრეტულად ერთი ჟანრის მოყვარულისთვის, ეს არის ყველა ჟანრის მოყვარულისთვის. აქ არის სიმფონიური ორკესტრი, რომელიც სოფლიოს ვარსკვლავებთან ერთად სხვადასხვა ჟანრში შეასრულებს სხვადასხვა ტიპის კომპოზიციებს. შესაბამისად, თბილისის მერია წელს პირველად შემოერთდა ამ ფესტივალს და ამ ფესტივალის გახსნა დღეს იგეგმება TXX-ის კონცერტი. ცნობილი აკაპელა ჯგუფის TXX-ის ანგარიშზე ათობით სტუდიური ალბომი და კიდევ უფრო მეტი ჯილდოა. წლების მანძილზე სექსტეტი ისეთ ვარსკვლავებთან თანამშრომლობდა, როგორებიც რეი ჩარლზი, კუინსი ჯონსი, მარკუს მილერი, სტივი ვანდერი და სხვები არიან. მიუხედავად ამისა, ჯგუფის წევრები ამბობენ, რომ თბილისის სიმფონიურ ორკესტრთან მიღებული გამოცდილება მათთვის ფასდაუდებელია. We got the invitation through our promoter to come, and we too had to learn where it was, but now we know where it is. We love everyone that's here, the music, the food, the beautiful people, and it has a special part in our heart. So we always take a bit of Georgia with us when we go back home. საინტერესოა ისიც, რომ 10 გრემის შემდეგ TXX-ის პრესტიჟული მუსიკალური ჯილდო 2002 წლიდან მოყოლებული აღარ მიუღია. ამ თემასთან დაკავშირებით დასმულ შეკითხვას ჯგუფის წევრებმა პოლიტიკური უწოდეს და ისიც განგვიმარტეს, რომ ყველაფრის მიზეზი მსხვილი რეკორდ ლეიბლებია. That's kind of a political question. After right around that time, we weren't with our major record label anymore. When you're with the major record label, they hold a lot of votes just being on that label. So it was us against the giants. Okay. And I think you can relate. Of course. Giants. Well, this project, Believe, the new CD that just came out, it will make a statement, and it already is doing well. So look forward, and God willing, it'll have some Grammy nominations. ამერიკული ჯგუფის ძირითადი მიმართულებები გოსპელი, R&B, ჯაზი და პოპია. თბილისის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად კი მსმენელისთვის განსაკუთრებული პროგრამა მომზადდა. While we enjoyed the tour, George is like coming home, like Vince said.
with family and collaboration, not just with the maestro, but we enjoyed the support that the ministry has for the culture here and for the maestro, and so that it fosters good collaboration. TXX-ის კონცერტი პირველი ღონისძიებაა, რომელსაც დედაქალაქი ჯანსუღ კახიძის სახელობის მეორე საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალის ფარგლებში მასპინძლობს. შემდეგი ღონისძიება 15 მაისს, ჯაზის და ქართული პოლიფონიის სინთეზის სახით გველის. 21 მაისს თბილისის ჯაზის კიდევ ერთი ლეგენდა, ივან ლინსი ეწვევა. 24 და 25 მაისს კი ჯანსუღ კახიძის სიმღერები აშხერდება. კონცერტში სიმფონიურ ორკესტრთან ერთად მონაწილეობას ანსამბლი რუსთავი, ეკა მამალაძე და ვახტანგ კახიძე მიიღებენ. What you see, that's what you do.